მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროს არხიდან. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ინფორმაციები, პროგნოზები, დღის პროგნოზები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ამ საღამოს, მინდა შემოგთავაზოთ ხვალინდელი დღის, პარასკევი დღის პროგნოზი. თუ როგორი იქნება პარასკევი დღე. სხვადასხვა მიმართულებით, აი მაგალითად პირად ურთიერთობასთან მიმართულებით, მიმართებაში, კარიერა, ბიზნესი, ფინანსთან, ფინანსებთან მიმართებაში, ჯანმრთელობასთან მიმართებაში და ასე შემდეგ. და ჩანაფიქრი აგრეთვე პარასკევ დღეს, რასაც გეგმავთ, თქვენი ჩანაფიქრი. ვნახოთ აბა, როგორ წარიმართება ეს თქვენი ჩანაფიქრი, როგორ წარიმართება დიალოგი კონკრეტულ ადამიანთან, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენთან მიმართებაში და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ აბა. თქვენს თვალწინ ავჩიხავ დასტას. და რამდენიმე წუთში გესოდინებათ პარასკევი დღის პროგნოზი და რო გაიშლება. მოდით რა ვქნათ იცით. მარტო ორი ვარიანტი არ არის საკმარისი. ამიტომ როგორც ტრანსცენდენტური თამაში, მოდით ისე ჩავატაროთ ჩვენ დღეს აი ეს დღევანდელი ტაროს გაშლა. ტრანსცენდენტური თამაში, ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტური თამაში. კი ბატონო. მოახდენთ თქვენს კონცენტრირებას რომელიმე არკანის მიმართ. მე ამოვატრიალებ ამ არკანებს და გეტყვით ინფორმაციას. ასე ვიღებ ჯობია ხელში. ფაქტიურად გამოვა რამდენიმე ვარიანტად გაშლა. პირველი. მეორე. მესამე. მეოთხე. მეექვსე. მეშვიდე. მერვე. აი ფაქტიურად გამოდის 8 ვარიანტი, ხო? 8 ვარიანტი. მოახდინეთ კონცენტრირება და ჩვენ ვსაუბრობთ შეკითხვაზე. აქ იქნება პასუხი შეკითხვაზე, თუ როგორ ხედავს პარასკევ დღეს თქვენს პირად ურთიერთობას ჩაფიქრებულ ადამიანთან. რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას, რა ურთიერთობაა ეს, რა გრძნობები აქვს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენს მიმართ, ხო? მოახდინეთ კონცენტრირება, რომელიმე არკანი ამოარჩიეთ, რომელიმე არკანი, აი რომლისკენაც უფრო მეტად მიგიწევთ გული. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე. დავიწყოთ, ხო? ესე იგი, პარასკევი დღის პირადი ურთიერთობა. პარასკევ დღეს თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. როგორ იქნება? შერიგება იქნება, ურთიერთობის შეწყვეტა იქნება, გაგრძელება იქნება, დასრულება იქნება, ჩხუბი იქნება, კონფლიქტი იქნება, თუ რა იქნება? აბა ვნახოთ. პირველი. პირველი. აქ ხედავთ თქვენ ძალიან სასიამოვნო ისეთ ფლირტის დონეზე. ფლირტის დონეზე შეიძლება თქვენ მოგართვათ საჩუქარი კიდევაც, პიროვნება, რომელიც ერთობ კარგად არის თქვენს მიმართ, განწყობილი ემოციები ჩანს და კიდევ გეუბნებით საჩუქარსაც ელოდეთ. ან საჩუქარის უარი იქნება რაღაც კარგი წერილი, კარგი სიტყვა, ну რაც გაგახარებთ, გესმით, მისგან რაც გაგახარებთ. ეს არის ემოციები და აქ არ არის ეს მღელვარე ემოციები, ეს არის დამშვიდებული ემოციები, სიხარულის მომგვრელი. მეორე. მეორე. ესე იგი, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? არ ვიცი ხლა თუ ეს მამაკაც თუ მამაკაცმა ჩაიფიქრა ეს, მაშინ მამაკაცისთვის ეს ქალბატონი ჩანს ძალიან ისეთი მიმზიდველი ქალბატონი, რომელიც ძალიან ლამაზად ჩანს ურთიერთობაში აი ამ პარასკევი დღის გადასახედიდან. ნახოთ აბა მეორე არკანსაც მიუდებ გვერდით. აი ნახეთ
დაფარულია ინფორმაცია და მოდით მესამე არ განსაც მაშინ, ვინაიდან მინდა მე გავიგო ახლა ეს ინფორმაცია. ეს ინფორმაცია. ამ ქალბატონიდან ადვილად ვერ გავა ეს მამაკაცი, ვისთვისაც მოიაზრება ეს ქალბატონი ძალიან ძვირფასი, ლავი საყვარელი თუ რა ვიცი, საყვარელი ქალი, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ამ დაფარულ ინფორმაციას, ხო, ეს რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში დღეს, ეს არის ძალიან მიზანშედეგობრივი, ასე ვთქვათ. Ну, რაღაც თითქოს სამართლიანობა მოითხოვს ამას, რომ როგორც არის დღეს თქვენი ურთიერთობა, აი ესე უნდა იყოს. Და რაც შეეხება ამას, აქ ჩანს შენელება ამ ურთიერთობის, რაღაც მიზეზების გამო. Модит ერთ არგანსაც ამოვიღებ კიდევ რამდენად ჩანს პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. თქვენი ლოდინი ჩანს, თქვენი მოლოდინი ჩანს, თქვენი ლოდებით ამ ქალბატონისგან რაღაცა გამოხმაურებას თუ მის ნაბიჯებს, აი მოკლედ აი ასე ამოხედით თქვენ იყურებით გზისკენ. გაქვთ რაღაცა გეგმები მასთან დაკავშირებით. შემდეგ მესამე ვარიანტი. ურთიერთობა, რომელიც სამწუხაროდ მთავრდება. ჩანს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ზურგშექცევით მიდის და ეს ყველაფერი რაღაც ისე ჩანს, რომ წარსულს ჩაბარდება ეს ურთიერთობა, წარსულს. შემდეგ ურთიერთობა, სადაც ღალატს აქვს ადგილი, ეს არის ორმხრივი სიყვარული, ანუ ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც თქვენთან იყო, მაგრამ თქვენთან გაუნელდა გრძნობები და ეხლა სხვაზეა გადართული. რაღაც აი მეოთხე ვარიანტი ესეთი ამოვიდა. მეხუთე, ეს არის რაღაცა кошмарული, кошмаრიდან გამოსვლა, თქვენი ესეთი მდგომარეობა, რომელიც გამოიწვია რაღაც კონფლიქტმა თუ რაღაცამ. აი, ნახეთ. Ну, гешинят чему карго თქვენს მიმართ გრძნობები აქვს ამ პიროვნებას და ну განიცდით ასე ძალიან ღრმად რაღაც უსიამოვნებას ამ პიროვნებისთვის თქვენ მნიშვნელოვანი ადამიანი ხართ. შემდეგ კონფლიქტი დროა, რომ დასხდეთ და გაესაუბროთ ერთმანეთს და რატომ ერთმანეთს გაუმხილოთ კი არა და აი დიალოგის გზით გადაჭრათ თქვენი ურთიერთობა. დიალოგის დროა უკვე, რომ დასხდეთ მაგიდასთან და ისაუბროთ ნორმალურად. ურთიერთობა, სადაც აი ეს მსვლელობა, რაღაც სიტუაცია, ჯერ თითქოს ძალიან ბედნიერი ჩანდა ყოველას თვალში და თქვენთვისაც რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც გაჩერდა რაღაც ერთ დონეზე და ვნახოთ აბა. ხო, აი ეს თქვენი სიხარული ჩანს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ესე ჩანს პარასკევი დღის გადასახედიდან და თქვენ ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან რაღაცა ფიქრი, დაფიქრება, თითქოს იცით რა არის ეს ურთიერთობა, ძალიან რაღაცა დროში გაიწელა და დროა, რომ რაღაც იფიქროს უკვე სერიოზულად, რაღაც თითქოს ამაზე ფიქრობს, აი ამ თქვენს ურთიერთობაზე, ამ თქვენს სიტუაციაზე, ან იქით, ან აქეთ. ურთიერთობა, სადაც მთავრდება ეს უკვე დასრულებული ურთიერთობა. მოდით ნახოთ ამისი გაგრძელება თუ ეშველება რამე. აი აქ ამ ურთიერთობას ამთავრებს ქალბატონი, უბრალოდ ქალბატონი ქმნის ამ ურთიერთობაში კლიმატს რაღაცა ისე, აი ამისი დამსახურება ამ ქალბატონის, ეს არის უფრო როგორი პიროვნება იცი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და ცდილობს სხვისი პირადი ცხოვრება რომ დაანგრიოს რამენაირად და ალბათ ეს მიაღწია კიდევაც თავის საწადელს. მოდით ნახოთ აბა, აი აქ მაინტერესებს რომ არ გავაწვილო ეს ადამიანი და ძალიან რომ არ დავძგუნო ამ ინფორმაციით, იმიტომ რომ ბევრისთვის მნიშვნელოვანია ახლა ეს ინფორმაცია და კიდევ ერთხელ გაფრთხილებთ ჩემო კარგებო, რომ ნუ მიიღებთ სერიოზულად, მაინც ყველაფერი ჩვენს გონებაზეა, ჩვენს ინტუიციაზე, ჩვენს გვეცნობიერზე, რას ვკარნახობ ჩვენი გვეცნობიერი და გონება, ხო? ტარო კი არ უნდა წარმართოს ჩვენი ცხოვრება, არამედ ჩვენმა გონებამ, ჩვენმა ნაბიჯებმა, ჩვენმა სწორმა ნაბიჯებმა და ჩვენმა გამოცდილებებმა. აი ეს არის მეტი არაფერი. ტარო, ნუ ჩვენ
გვეხმარება რაღაცნაირად, რომ ჩვენი ქვეცნობიერში რაღაც დალექილი ჩვენი აზრები გავაცოცხლოთ, რაღაცას მივხვდეთ, კი ბატონო, ამ ხრივ კარგია, მაგრამ აი ესე რომ ავაწყოთ ტაროზე ჩვენი ცხოვრება, ესეთი რაღაცა არც გაიფიქროთ, ეს ძალიან არასერიოზული იქნება, ხო? ხო, ესე რომ ესე იგი, ეს პირველ შეკითხვაზე აი ასეთი, ესე იგი პირად ურთიერთობას აი ასე ხედავს პარასკევი დღისთვის. ფაქტიურად რვა ვარიანტი გამოვიდა, ხო? რვა ვარიანტი და გამოგვივიდა ტრანსცენდენტური თამაში, მშვენიერია. ესე იგი, მეორე შეკითხვა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ვისაც აინტერესებს სამსახურის თემა პარასკევი დღისთვის. პარასკევი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო თქვენს ფინანსებს, სამსახურს, სამუშაოს, კარიერას, ბიზნესს, თქვენ ჩანაფიქს აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. პარასკევი დღის პროგნოზი. პარასკევი დღის პროგნოზი. პირველი. მეორე. მესამე. მეოთხე. მეექვსე. მეშვიდე. მერვე. აი ესე გამოიყურება ფაქტიურად ის რვა ვარიანტი და ჩაიფიქრეთ რომელიმე საუბარი გვაქვს მეორე თემაზე პარასკევი დღისთვის: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, ახალი სამსახური, ნუ რაღაცა თქვენი გეგმები ამ ფინანსებთან დაკავშირებით. ჩაიფიქრეთ რომელიმე. მოახდინეთ კონცენტრაცია რომელიმე არკანზე. არკი დავიწყეთ. პირველი: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. პირველის პასუხი: ჩემო კარგო, რაღაცას რომ მიაღწიოთ, აუცილებლად აი წელში გადაწყვეტამდე უნდა ეცადოთ რაღაცის გაკეთებას. თქვენი ქმედებაა საჭირო, თქვენი აქტიური ქმედება, რომელშიც უნდა დაიხარჯოთ. სამაგიეროდ ეს გამოიღებს ნაყოფს. აი, გამოიღებს ეს ნაყოფს, თქვენი ჩანაფიქრის ასრულება ჩანს. ეს არის ათიანის კვერთხები. მაგრამ რა არის, იცით, გადაჭაბებული არაფერი არ ვარ გასამყაროში, ზომიერება დაიჭირეთ, ზომიერება. მეორე პასუხი, მეორესი. აკაც ფინანსებთან დაკავშირებით დიდი წარმატება ჩანს, ძალიან ისე აი მოიჩქარის პირდაპირ, მოიჩქარის თქვენკენ რაღაც წარმატება ფინანსური, კარიერული, აი რაღაც აი ესეთი, შეიძლება ახალი სამსახურიც, მოკლედ ძალიან კარგი არგანია ეს. თქვენი გამარჯვება ჩანს აი აქ. რაც შეეხება მესამე არგანს, აქ ეს არის თითქოს მემკვიდრეობას იღებთ, რაღაც თითქოს იცით როგორი სიტუაცია, საუბარი არის უძრავ ქონებაზე, საუბარი არის კიდევ თქვენს რაც გეკუთვნით ოჯახიდან, გესმით, აი ტრადიციულად ხო არის ჩვენთან მიღებული, რომ აი მაგალითად ჩვენს წინაპრებს ბებია, ბაბუებს ვთქვათ, რაღაცას გვიტოვებენ, ხო, რაღაც, არ ვიცი, რაღაც ქონება, ხო, რაც ბინარი თუ რაც არის, რაღაც აი ესეთი რაღაცა გადმოდის თქვენს ხელში. რაღაც აი უძრავი ქონება, რაღაც უძრავი ქონება და აი ამაზე მიმდინარეობს საუბარი. ხო, ესეც ფაქტიურად კარგი წარმატებული არგანია. შემდეგ მეოთხე, რაც შეეხება ამას, კარიერა, ბიზნეს, ფინანსებთან დაკავშირებით. აქ ხართ თქვენ ჩიხში და ეძებთ გზებს, გამოსავალ გზას, რომ რამენაირად დააღწიოთ თავი, არ ახართ კმაყოფილი დღევანდელი ფინანსური შემოსავლით, არამარტო არ ახართ კმაყოფილი, არამედ პირიქით საგონებელში ხართ ჩავარდნილი იმდენად, რომ გზებს ეძებთ, რაღაც გამოსავალ გზებს და სავარაუდოდ იპოვით გზას, იმიტომ რომ აი სინათლე ძალიან ისე კარგად ანათებს, რაღაც არის იმედი, გესმით, იმედი არის. შემდეგ რაც შეეხება აქ თქვენი მიზნის მიღწევა, ნუ რაღაც გეგმები გაქვთ ყველაფერი, მაგრამ რა როგორ რაღაცა იცით,
შეიძლება ზედაპირულად რაღაც ესეთი შემოსავალი იყოს, მაგრამ საფუძველი არ აქვს გესმით. რაღაც თითქოს ქარის მოტანილი, ქარის მოტანილს როგორ არის ქარის მოტანილი, ქარს მიაქვს ისევ, ხო? აი რაღაც აი ესეთი თქვენი ნიადაგი არ არის გესმით. ნიადაგი არის ძალიან მყიფე. ფერქვეშ გეშლებათ ნიადაგი. თან გარდა ამისა უმოქმედოდ ხართ. ნაბიჯს არ დგამთ. იმისათვის რომ რაღაც მონაწილეობა მიიღოთ ამ საქმეში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ეს არკანი, ხო? აი ამ ამისი პატრონი, ვინც ახლა ეს ჩაიფიქრა, მას კარნახობს ეს არკანი, რომ უფრო მეტად იაქტიუროს, გესმით? უფრო მეტად იაქტიუროთ, შემოკარგო. მართალია, მიზნის მიღწევა ჩანს, მაგრამ თქვენი აქტიურობა ცოტა არ მომწონს, პასიურად ხართ. წარმატება სჭირდება მეტი აქტიურობა და ამით უმეტეს მის შენარჩუნებას კიდევ უფრო მეტი ზრუნვა სჭირდება, რომ აი ეს წარმატება შეინარჩუნოთ. რაც შეეხება ეს არკანი, აქ არის რაღაც ესეთი რაღაცა, თითქოს პარტნიორებს შორის რაღაცა ისეთი განხეთქილება, რაღაცა შეიძლება კონფლიქტური სიტუაცია, რაღაცას ვერ იყოფენ, რაღაცა ესეთ პარასკევი დღისთვის აი ასეთნაირად ჩანს პარტნიორები კონფლიქტურ სიტუაციაში, რომელიღაცა უფრო მეც წაიღებს, აი რაღაცა ესეთი სიტუაცია, დანარჩენი ორი კი დაზარალებულია. აი ამ სამი პერსონაჟიდან რომელში მოიაზრებით, ნუ ალბათ პარასკევს გამოჩნდება. შემდეგ სიტუაცია, რომელიც საჭიროებს აი გაცოცხლებას, რაღაცა რეანიმაციას, რეაბილიტაციას თუნდაც, რომ იმისათვის რომ მიაღწიოთ თქვენ რაღაც თქვენს ჩანაფიქრს, გესმით? საჭიროა აქ მეტი მოქმედება. ხო, რაღაც აი ესეთი თითქოს რაღაც ილუზიებში ხართ უფრო მეტად და იმისათვის რომ განხორციელდეს ეს ამბავი, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, სავარაუდოდ პარასკევისთვის, ან პარასკევს უკვე გამოჩნდება მისი ნიშნები. თუმცა ვარსკვლავი ჩანს აქ, მიღწევა ჩანს თქვენი მიზნის, მაგრამ ეს იცით რის მერე? როცა თქვენ მოახდენთ აი ამ საქმის რეაბილიტაციას, გაცოცხლებას, რეანიმაციას, გესმით? რაღაცა ძალისხმევა საჭირო აი ამ საქმეში. შემდეგ მერვე გარანტირებული კი ბატონო წარმატება. მოლოდინის რეჟიმში ხართ თქვენ, ელოდებით რომ აი ეს წარმატებას აუცილებლად თქვენ დაიჭერთ ხელში აი ამ რაღაცა მოგებას თუ რაღაცას, მაგრამ აქაც ჩანს რაღაცა უმოქმედობა, გესმით? უმოქმედობა. თქვენ უფრო ჩანხართ როგორც მომჭირნე ადამიანი, მომჭირნე, რომელსაც უშოვია რაღაცა თანხა და ამისი გაღება, ამისი გაცემა ცოტა ეძნელება. ეს არის უფრო მომხვეჭელი ადამიანი, უფრო დამგროვებელი, შემგროვებელი პიროვნება. მატერიალური სფერო აქ განვითარებულია. ეს არის მშფულის მშოვნელი ადამიანი. ხო, აი ესეთი იყო პარასკევი დღის ინფორმაცია ფინანსების მიმართულებით. შემდეგ, ეხლა მოდით პარასკევი დღეს ჩანაფიქრი ნახოთ, რას გეგმავთ თქვენ პარასკევ დღეს და ასე დავასრულოთ. პარასკევი დღის ჩანაფიქრი თქვენთვის. ვიდეოს ქვემოთ რომ დავასრულებთ აი ამ ტრანსცენდენტურ თამაშს, ვიდეოს ქვემოთ მომწერეთ, რამდენად მოგეწონათ თქვენ აი ასეთი სტილით ტარო საჯარო გაშლა და გავიმეოროთ ხოლმე. გააჩნია ახლა როგორი გამოხმაურება ექნება ამ ვიდეოს თქვენგან. რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ და ასე შემდეგ. ესე იგი, ბოლოს შეკითხვა იქნება ასეთი პარასკევი დღის ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი. როგორ ხედავს ტარო ამ თქვენ ჩანაფიქრს პარასკევ დღეს? ერთდროულად გამოდის 8 ვარიანტი. წარმოგიდგენიათ როგორია ეს ტრანსცენდენტური თამაში? ძალიან მომეწონა მე და მომწონს. ვიდრე ის 2-3 ვარიანტი. ასე უფრო ბევრი ადამიანი გაიგებს ერთდროულად ინფორმაციას. შეგახსენებთ ტარო, ეს არის იგივე პროგრამა, რაც ამოდის, ხო?
ის არკანი მუშაობს, გესმით? როგორ გითხრათ, აი თუ კარგი პროგრამ, თუ კარგი ინფორმაციის მატარებელი არკანი ამოვიდა, ხო, აი ეს კარგი პოზიტიურად მუშაობს მერე აი მიმართულებით იმ კონკრეტული ადამიანების მიმართ. ესე იგი, ეს არის პარასკევი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ. მოახდინეთ კონცენტრაცია რომელიმე არგანზე. შემდეგ დავიწყოთ ახლა პირველი თქვენი ჩანაფიქრი პარასკევი დღისთვის. პარასკევი დღისთვის შემოკარგო, ხომ არ ჯობდა რომ თქვენი ჩანაფიქრი გადაგედოთ სხვა დროისთვის? მე მგონი ჯობია, რაღაც პარასკევი დღე არ არის შესაფერისი თქვენი ჩანაფიქრისთვის. შემდეგ ამ იგივეს ვიტყოდი, აი ამ მეორე არგანზედაც რაღაცა მთავრდება პარასკევ დღეს თქვენივე ნებით, ან შეიძლება თქვენი ნების საწინააღმდეგოდ რაღაცა მთავრდება. მესამე, აი აქ პირიქით ვითარდება აი სიტუაცია პირიქით უფრო საინტერესო ხდება, უფრო ვითარდება, რაღაცა ტრანსფორმაციას განიცდის, შეიძლება პარასკევ დღეს იწყება, ან შეიძლება უკვე განვითარების პროცესშია. მოკლედ სიტუაცია ასეთია: აქ ჩანს გზა წარმატებისკენ, ბედნიერებისკენ, ემოციები დაწყნარებული, დამშვიდებული, ადამიანთა შორის ურთიერთგაგება და აგრეთვე მთავარანგელოზის თანადგომა. თქვენ ხართ მთავარანგელოზის ფარველობის ქვეშ. შემდეგ პარასკევი დღის ჩანაფიქრი, აქ როგორც ეთქობა, ვინც ჩაიფიქრა, ეს არის პარტნიორი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება გრძნობებით თქვენს მიმართ, შეიძლება სიყვარული აგიხსნათ, ან მოკლედ თუ სიყვარული არ აგიხსნათ, ესე ვთქვათ, ძველებურად, ძველმოდურად, ადრე რო უხსნიდნენ ხოლმე სიყვარულს. ეს არის პიროვნება, რომელიც გამოხატავს თავის გრძნობებს, აი თავისი საქციელით, გესმით, თავისი ქმედებებით გამოხატავს თავის გრძნობებს. ასეთი იქნება პარასკევი დღე თქვენთვის. შემდეგ პარასკევი დღე ცოტა არ იყოს მძიმე იქნება თქვენთვის რაღაცასთან დაკავშირებით, ან შეიძლება ავადმყოფობასთან დაკავშირებით, ან ზოგადად რაღაც საფიქრალთან დაკავშირებით მძიმე რაღაცას ფიქრობთ, რაღაცას განიცდით, შეიძლება რაღაცას ეცით რა არის, გადაფასებას ახდენთ თქვენ რაღაცას, თავი დამნაშავედ გონიათ და თავს ვერ პატიობთ და მოკლედ აი მონანიება რაღაცა ესეთი მონანიებასავით რაღაცა დღე იქნება პარასკევი დღე თქვენთვის. რაღაცას განიცდით მოკლედ. შემდეგ კონფლიქტური დღე იქნება. კონფლიქტური, მაგრამ იცით რა არის, ეს არის რაღაც უაზრო კონფლიქტი. Ну, თქვენთვის ალბათ აზრი აქვს, მაგრამ შერიგებადია, ასე ვთქვათ, შეიძლება მორიგდნენ აქ ადამიანები. თავარია რომ მოინდომონ ეს და დამთავრდება ეს კონფლიქტი. უნდა დაასხდნენ, უნდა დაილაპარაკონ და აი ასეთნაირად დიალოგის გზით უნდა მოაგვარონ ეს ამბავი. შემდეგ აქ ამოვიდა ცისკრის ვარსკვლავი, კი ბატონო, რაღაც თქვენი სიტუაცია, რომელზედაც არის დამყარებული აი თქვენი რაღაც გარკვეულწილად თქვენი მომავალი და იმისათვის რომ აი ამას მიაღწიოთ, ამისათვის საჭიროა რაღაცა მეტი მოქმედება, მეტი აქტივობა, მეტი რწმენა ალბათ, და ეს არის დაკავშირებული წყნარ, გაწონასწორებულ ემოციებთან და მეტ მოქმედ ფაქიზ მოქმედებასთან. შემდეგ ხო, პარასკევი დღე დაკავშირებული რაღაც ისეთ არასასიამოვნო, ძალიან სუსხიანი სიტუაცია იქნება, ან შეიძლება მამაკაცი იყოს, აი ესეთი რაღაცა მკაცრი, რაღაცა ცივი, სუსხიანი მამაკაცი, ან შეიძლება სიტუაციაც შეიქმნას აი ესეთი. მოდით გადასდეთ ეს პარასკევის სიტუაცია სხვა დროისთვის, იქნება აქცდეთ აი ეს რაღაცა უსიამოვნება. მოდით აბა თუ გადასდებთ თქვენ სხვა დღეისთვის, აბა როგორ წარიმართება ეს ჩანაფიქრი. ხო, ეს ჩანაფიქრი გაცილებით უფრო მშვიდობიანად წარიმართება სხვა დღეს, რაღაც აი პარასკევ დღეს ცოტა შეუსაბამობა აი ამ თქვენ ჩანაფიქრსა და პარასკევ დღეს შორის, ამიტომ გადასდეთ და რო გირჩევთ. ხო, აი ესეთი იყო შემოკარგება პარასკევი დღის პროგნოზი.
მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ ისმენთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. ეს არის ჩემთვის ძალიან ძალიან წამახალისებელი სამოტივაციო რაღაც ძალიან ისეთი სურვილი მიშდება მე რომ ძალიან მეტი საინტერესო ესეთი ვიდეოები ჩავწერო და მოგაწოდოთ ინფორმაციები. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, თქვენი აზრი, დღევანდელი აი ამ ვიდეოს ირგვლივ, როგორ მოგეწონათ, რა შესწორებას შეიტანდით, ასე ვთქვათ. გამოხატეთ თქვენი მოწონება და ლაიქებით ვიდეოს ქვემოთ და კიდევ რა, ხო, გამოიწერეთ ტაროს არხი და შეგახსენოთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 და მირეკეთ დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი, ვისაც მოესურვება, რა თქმა უნდა. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, ამოირჩიეთ რომელიმე აპლიკაცია და იმ აპლიკაციით მოხდება თქვენთან გასაუბრება. ვიდეოს არის საშუალება დაგირეკავთ იმ კონკრეტულ დროს და საათს, როცა დავთქვათ ჩვენი შეხვედრის დროს, ასე ვთქვათ. კარგით, ჩემო კარგებო, აღარ შეგაწყვეტ ახლა ამდენი ლაპარაკით თავს და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და ბედნიერი და წარმატებული დღე გქონოდეთ. პარასკევი დღე. მომავალ შეხვედრამდე, ღამე მშვიდობისა. მართლა პრემიერა შედგება ხვალდილით 9 საათზე თბილისის დროით 09:00 წუთზე. მომავალ შეხვედრამდე.